ჩაიშით დაიწყება ეს არიქნება დაგვიანება. მეორე, ამ პრეპარატების გამოყენება რეკომენდებულია ფიო. მეორე ნახევრიდან გამომდინარეობის გამო უნდა დაიწყოს შეჯვარდეს დაიწყოს ქვეშ. არ არის საჭირო დაუშვათ. პლატაციის ძლიერა ერთი ამას ძლები საჭირო იქ ჩავაგდებით ქიმიური წამოვლენა. მოსნეულის მოვლა არ არის ფული და იქ ეს უნდა გააკეთოს თვითონ მოსახლეობა. მოსახლე ერთად და 100 გრამი, 600 გრამი მეტის 1 ჰექტარზე. აზიური ფაროსანას წინამდე იყო და არის შარშან დარეგისტრირებული თურქული პრეპარატი, წელს დარეგისტრირდა ქართული პრეპარატი, თუმცა შემადგენლობა ერთნაირია, ბოვერია ბასიანი არის სოკო. კიდევ ერთხელ მინდა გავიმეორო, რომ ბიოლოგიური პრეპარატები შედარებით ქიმიურ პრეპარატებთან ნაკლები ეფექტურობა აქვს. ის გამოიყენება მაშინ, როცა ან არის ბიომეურნეობა და იქ არ შეიძლება ქიმიური პრეპარატების გამოყენება, ან კიდევ მავნებლის რაოდენობა არის მცირე. რომ ესე ეს მცირე რაოდენობა მოვსპოთ, ამიტომ საჭიროა ბიოლოგიური პრეპარატი. და ბიოლოგიური პრეპარატების გამოყენება ხდება ინტეგრირებულად, ეს არის ინტეგრირებული მცენარეთა დაცვა, სადაც ყველა მეთოდი არის გამოყენებული, ქიმიური, ბიოლოგიური, მექანიკური და ასე შემდეგ. ასე რომ მხოლოდ ამ მხოლოდ აქცენტის აღება ბიოლოგიური პრეპარატებზე არ შეიძლება, გვაქვს ამერიკელების და სხვა ევროპელი სპეციალისტების ასე ვთქვათ გამოცდილება და შედარებით დაბალია ეფექტურობა, ასე იგი ქიმიურთან შედარებით. ეს უნდა მოხდეს საწყის ეტაპზე, როდესაც მავნებელი იმყოფება ნიმფის ანუ მატლის ფაზაში და უფრო მიმღებიანია პრეპარატების მიმართ. თუ ამას ადამიანი გააკეთებს, ესე იგი თავის საკანმენო ნაკვეთში რამოდენიმეჯერ გამოიყენებს, ალბათ სასურველ შედეგს მიაღწევს. ყველა პრეპარატი, რა, ყველა პრეპარატი რეგისტრირდება საქართველოში მოქმედი ნორმატიული ესე იგი ბაზის შესაბამისად. ევროკავშირის პრეპარატები არ გადიან, ესე იგი გამოსდებს, საველე გამოსდებს და გადიან ექსპერტიზას, ხოლო არა ევროკავშირში წარმოებული პრეპარატები გადიან საველე გამოსდებს და შესაბამისად ექსპერტიზას.